Coaliția cartuluț nebași ertert fundamentul sagit se gerșet ahmeba arari se zlez tuiton Ivanișul Maganat Hada, coernist teritoriul Mocobi Sakit, hiotnebis, heli supleba și moslui și emtrovași și se zlo referendum este madicțez David Berzenișul Republicului Partia, cartuluț neba u pasuheps, polimetri șechit hreps, mogu să-l uit baton David, de la studia și mogu să ne bistui, smoi, bolotem David, od dres gahmian da istrom, schvada sva poziția, coaliție șemaval, solidur, politicur, zaleb, sahemțipo, მოწყობასთან დაკავშირებით ქვეყანა უნდა იყოს საპარლამენტო, ქვეყანა უნდა იყოს საპრეზიდენტო თუ რაიმე სხვა შერეული ტიპის. Როდესაც თქვენ თავაზობთ საკუთარ თავს მოქალაქეებს, არ უნდა იცოდნენ მათ უკვე რას თავაზობთ სახელმწიფო მოწყობის თვალსაზრისით. Ჩვენ ძალიან კორექტულად ვიქცევით, სწორად ვიქცევით. Არ მალავთ ჩვენს პოზიციებს, როცა ჩვენ და თავისუფალი დემოკრატები ერთ ალიანსში ვიყავით, მაშინაც რესპუბლიკელები საპარლამენტო რესპუბლიკის მომხრე ვიყავით, საერთოდ სულამის მომხრე ვართ და კონსტიტუციის პროექტის კი დავწერეთ თავის დროზე. Ამისი რაც შეეხება თავისუფალ დემოკრატებს, მათ არც მაშინ დაუმალავთ, რომ ისინი საპრეზიდენტო რესპუბლიკის მომხრეები არიან. Კოალიცია ჯანსაღი ორგანიზმია. Მიმდინარეობდა ბუნებრივია დისკუსია ამ თემაზე, ბატონმა ბიზინა ივანიშვილმა ბრძანა, რომ თავად ისიც იხრება უფრო საპარლამენტო რესპუბლიკისკენ, მაგრამ რა კი კოალიციაში არის ერთი პარტია, თავისუფალი დემოკრატები, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, შემადგენელი ჩვენი კოალიციისა, მეორე მხარეს არის რესპუბლიკური პარტია და პრინციპში ყველა სხვა დანარჩენი პარტია, რომლებიც ასევე საპარლამენტო რესპუბლიკის მომხრეები არიან. ჩვენს საპროგრამო დოკუმენტში, რომელიც ახლა იბეჭდება და უახლოეს დღეებში საბოლოო სახით ის უკვე დარიგდება, ჩავწერეთ, რომ კოალიციაში ამ საკითხზე არის მსჯელობა, კოალიციის უმრავლესობას პრიორიტეტულად მიაჩნია საპარლამენტო მართველობა და ამასთანავე თუ საჭიროება იქნება კონსტიტუციური მოდელისთვის ფართო საზოგადოებრივი გამოკითხვა ჩატარდება და ეს არის ნორმალური პოზიცია. თქვენ მიცემთ მას ისეთ კოალიციას, რომელსაც არ ექნებოდა ჩამოყალიბებული ხედო სახელმწიფო მოწყობილობაში. ჩვენ დღეს გვაქვს ის მოდელი, რა მოდელიც გვაქვს, ახლა არის საპარლამენტო არჩევნები, ჩვენ ვიბრძვით პარლამენტში გასამარჯვებლად, ჩვენ ვიბრძვით საკონსტიტუციო უმრავლესობის მოსაპოვებლად, შემდეგი მოწვევის პარლამენტში და შემდეგ ან შიგნით შევთანხმდებით, ან სოციოლოგიური კვლევა იქნება საკმარისი, ან თუ ამის აუცილებლობა იქნება და კოალიციის ლიდერი სწორედ ამ სიტყვებს ხმარობს, თუ ამის აუცილებლობა იქნება, ისევე როგორც თავის დროზე პლებისციტი ჩატარდა ნატოსთან საქართველოს დამოკიდებულების თაობაზე, შესაძლოა ამის აუცილებლობის შემთხვევაში საერთო სახალხო გამოკითხვა ჩატარდეს სწორედ ამ ფორმით. გადაწყვეტილების მიღების პროცესი კოალიციაში. ხანდახან ჩანს, რომ მაინცა და მაინც ასე კოორდინირებული არ არის და ყველას აზრი არ არის გათვალისწინებული. იღებს თუ არა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს ერთპიროვნულად ბიზინა ივანიშვილი? ერთპიროვნულად ის არასდროს არ იღებს გადაწყვეტილებებს, მაგრამ ბიზინა ივანიშვილი არის კოალიციის ლიდერი. უშუალოდ მისი პარტია, ბუნებრივია, დომინანტი პარტია არის კოალიციაში. ეს სულიად გასაგებია, ეს სიახლე არ არის. სიახლე არ არის, ეს პირველივე შეხვედრიდან მოყოლებული, როცა მე და პაატა ზაქარიაშვილი რესპუბლიკელებიდან, ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატებიდან 12 ოქტომბერს შარშან მას შევხვდით. ამასთანავე ის ძალიან კორექტულია და მაქსიმალურად ცდილობს, რომ იყოს რაც შეიძლება მეტი თანხვედრა პოზიციებისა. ბევრჯერ ყოფილა ესეთი რამ, ივანიშვილი მოსურნე არის და მას ეს გამოცდილება მოყვება ბიზნესიდან. Მოსურნე არის, რომ მუდმივად იყოს კამათი და ხშირი ყოფილა შემთხვევა, რომ მას მიუღია უამრავ საკითხზე. ეს შეგიძლიათ ერთი კონკრეტული თემა? უამრავ საკითხზე, ვინ უნდა მიგვეღო კოალიციაში, როგორ უნდა მიგვეღო კოალიციაში. თავის დროზე არც ერთი საკითხი კოალიციის გაფართოებისა მას უკვე არსებულ პარტნიორებთან, თავისუფალ დემოკრატებთან და რესპუბლიკელებთან მოთათვირების გარეშე არ გადაუწყვეტია და ბევრი თემა ყოფილა. ისეთი როდის რა განცხადება გაკეთეს, რა ტექსტი იყოს, იყოფილა რამდენიმე სხვადასხვა ვერსია. კოალიციის მთავარი დოკუმენტი, რაც არის დეკლარაცია, ბუნებრივია, იმაზე დიდი მუშაობა მიმდინარეობდა და შეჯერებული ვარიანტები არის. ამიტომ ამ თვალსაზრისით ერთი მხრივ
ეს არის ივანიშვილის ინიციატივით შექმნილი კოალიცია და ყველა ჩვენ ამას ვითვალისწინებთ. Ძირითადი რესურსი მისია, პოლიტიკური რესურსი. ნდობის რეიტინგი ქველმოქმედი ივანიშვილის ტრანსფორმირებული პოლიტიკურ რეიტინგში არის უკვე კოალიციაში მეცილად ბიზინა ივანიშვილის. Ყველა პარტია, ვინც აქ ვართ, ჩვენი გამოცდილებით, ცოდნით, შესაძლებლობებით, საარჩევნო სისტემის აწყობით, ინფრასტრუქტურის არჩევნო მანქანის ტელევიზიაში გამოსვლით მონაწილეობთ ამ პროცესში. Აი, რომ მიუბრუნოთ ისე გადაწყვეტილების მიღების თემას, ხომ ბრძანეთ, რომ კოალიციაში წევრების მიღების თემა ფართოდ განიხილეთ, ყოველას კითხათ აზრი. Მე მაინტერესებს აი ერთი კონკრეტული თემა, მაგალითად ნინო ბურჯანაძესთან შეხვედრა იყო თუ არა თქვენთან, თქვათ, განხილული მაინც თუ არა კოორდინირებული. ნინო ბურჯანაძესთან ბიზინა ივანიშვილის შეხვედრა რომ ექნებოდა, ეს იცოდა კოალიციის ყველა სუბიექტმა. ამაში ჩვენ ვიყავით დარწმუნებული. კონკრეტულად რომელ დღეს, რომელ საათზე შეხვდებოდა? რატომ ექნებოდა? რატომ იყო ამისი აუცილებლობა? იმიტომ რომ მას შემდეგ რაც ორი რამ იყო გარკვეული. ის რომ ნინო ბურჯანაძე არ იქნებოდა კოალიციის სუბიექტი, ეს იყო გარკვეული. ეს იყო არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის მოთხოვნის შედეგად, არამედ ეს იყო ბიზინა ივანიშვილის პოზიცია, რომელიც ემთხვეოდა როგორც თავისუფალ დემოკრატებს, ისე რესპუბლიკელებს. აქ ჩვენ ვიყავით თანამოაზრეები. ამასთანავე ის რომ პოლიტიკის სუბიექტად რჩება ნინო ბურჯანაძე და ამ ვითარებაში ის არახელშემშლელად მეტიც დამხმარეთ გამოჩენილიყო კოალიციის და არა მის მოწინააღმდეგედ, სრულიად გასაგებია, რომ პოლიტიკური ძალები ერთმანეთს ხვდებიან და ელაპარაკებიან. რატომ კიდევ ეს კითხვა დავთვალოთ, შეიძლება რომ ჩაგეკითხოთ, იმიტომ რომ ამან გააჩინა ახალი ტიპის დარტყმები თქვენს წინააღმდეგ. ფაქტია, ეს დარტყმები არ არის. დემოკრატები ამბობენ, რომ ის ვინც სარტმევს პუტინს ხელს და შემდეგ არტმევს ბიზნესში, ეს სრიბოთ ერთმანეთს. ეს ასლანაბაშიძე სარტმევს ხელს და შემდეგ, ნუ გავაგზელებთ ამ ამბებს. ასლანაბაშიძე დეპუტატი ამბობს სხვადასხვა კატეგორიის თემებზე. მე არ ვიტყოდი, რომ საქართველოსთვის პუტინი მოწინააღმდეგე ქვეყნის აგრესორი, ქვეყნის ლიდერი არის, რომელმაც აგვართვა პუტინ შემოარტყა ხელს თუ მედვედევ შემოარტყა ხელს თუ იმ ქვეყნის სხვა წარმომადგენლებს, ბრეჟნევსაც ხვდებოდა თავის დროზე, ნიქსონის და ფორდის და ასე შემდეგ. მე სხვა არ არის, სულიად სხვა რამ არის. ქალაქებს, იმიტომ რომ ნაწილს აქვს ეს შეკითხვა ხშირად არის. ნინო ბურჯანაძე და რესპუბლიკელები არასოდეს არ ყოფილვართ ერთ პოლიტიკურ ფორმატში. ნინო ბურჯანაძესთან ერთად მიხეილ სააკაშვილმა მოაწყო 7 ნოემბერი, აკადრა ქართველ ხალხს 7 ნოემბერი, ნინო ბურჯანაძის გარეშე და მის წინააღმდეგ მიხეილ სააკაშვილმა მოაწყო და აკადრა ქართველ ხალხს 26 მაისს. ნინო ბურჯანაძის ამ ნაბიჯს მე ვაფასებ. ის რომ მან გამოტოვა ეს არჩევნები პოლიტიკურად, მის მდგომარეობაში მყოფი პოლიტიკური ლიდერისთვის არის სწორი გადაწყვეტილება. ნინო ბურჯანაძე ქართული პოლიტიკიდან ამ არჩევნების გამოტოვებით არაორთულებს. ეს არ იყო კოალიციის შეხვედრა, ეს არ იყო კოალიციის არა რა თქმა უნდა, ნუ დაუფასა კოალიციის ლიდერმა, კოალიციის სახელით კოალიციის ლიდერმა დაუფასა ნინო ბურჯანაძეს პრაგმატულად სწორი გადაწყვეტილება. ეს გადაწყვეტილება არგია კოალიციას, არგია ქართველ ხალხს, არგია იმას, რომ უფრო დიდი უპირატესობით მოვიგოთ ჩვენ არჩევნებს. და არ მიეცეს ხელისუფლება შესაძლებლობა, რომ რამდენიმე პროცენტი ოპოზიციური ფლანგიდან რომელიმე სხვა ოპოზიციურმა პარტიამ წაიღოს. აცხადებს თემას პრორუსულობა. რის გამოც სწორედ თქვენ გგებით ხოლმე დარტყმის ქვეშ, როდესაც კოალიციის რომელიმე წევრი თქვათ, მითუმეტეს ბიზნესმენში ხერს ართმევს პრორუსულად შესაძლოა სიმპათიით განწყობილ ძალებს. თქვენთვის ეს თემა, ეს კითხვის ნიშანი მთლიანად მოხსნილია. ბიზნეს ივანიშვილის კაპიტალთან დაკავშირებული მის წარმომავლობა ამ კაპიტალის. თქვენ ეს კითხვა აღარ გაქვთ ივანიშვილს? ეს კითხვა მე არ მაქვს ბიზინა ივანიშვილთან პირველი შეხვედრის შემდეგ. რა არგუმენტებია? 12 ოქტომბრის. იმიტომ რომ მაშინ ჩვენ არ გაგვიჟღერებია საჯაროდ, იმიტომ მისი სათქმელი იყო და რამდენიმე დღეში როიტერს უთხრა რომ ევროატლანტიკური არჩევანი არის მისი არჩევანი და მისი პოლიტიკური პარტნიორების. ამიტომ ეს ძალიან მშვიდად გამოვედი ამ შეხვედრიდან. ნატო და ევროპული არჩევანი ბიზინა ივანიშვილისთვის ისევე მისაღები აღმოჩნდა, როგორც ჩვენთვის და თავისუფალ დემოკრატების მეტიც მან საჯაროდ განაცხადა, რომ ევროატლანტიკურ არჩევანს ალტერნატივა არ აქვს. ყოველგვარი საუბრები ივანიშვილის პროგრესულობაზე, ეს არ არის აქტუალური თემა, ეს არის ხელისუფლების სიმწრის ნიშანი ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. თუ გავიხსენებთ, აღარ იყო
იმდენი შემოტევა აღარ მუშაობდა პრორუსია პრორუსია. Ცდილობდნენ სხვა თემებს. Რა კი ვერცერთი სხვა თემა ვერ იპოვეს, ისევ მიუბრუნდნენ იმას, რომ მეტი არაფერი დარჩათ ხელში, ეს არ მუშაობს, არ ჩვენს ამომრჩეველში, არ ჩვენს მიმართ კეთილგანწყობილ, ჯერჯერობით ნეიტრალურად განწყობილ ამომრჩეველში, ასე რომ Ivanishvili, Respublikelebi, Tavisvali Demokratebi da ჩვენი სხვა პარტნიორები პრორუსული ძალა არ გამოვიდა. Რაც შეეხება პუტინთან მიმართვას, მე არ ურჩევდი, მოუჩლუნგდათ, მე მგონი, პიარი, მე არ ურჩევდი ნაციონალურ მოძრაობას და პირადად მიხეილ სააკაშვილს, თუმცა მათი საქმეა, ჩვენ ეს გვარგია, პუტინზე საუბარს 2004 წლის აპრილში, სავსია მედია, რუსული პრესა, სავსია Შევარდნაძეს რომ შეშურდებოდა, აი მზეროშილოეთიდან ამოყავდა 70-იან წლებში, შევარდნაძეს რომ შეშურდებოდა, ისეთი კლესა იყო მიხეილ სააკაშვილი პუტინთან მიმართებაში. Მე ჩავხედე კაც თვალებში. Ეს ხომ ის სიტყვებია და მაკეინმა მე რეალობა იყო. Და რეალობა იყო 2004 წლის 2004 წლის აპრილში ხადარკოვსკი ციხეში იჯდა. ყველა პოლიტიკური პარტია გარეკილი იყო. დუმაში ერთპარტიული ერთმართველობა იყო და სამი სატელიტი პარტია ყავდა. Არ იყო აგრესორი ქვეყანა სულ ცოტა. Იმ დროისთვის საქართველოს წინააღმდეგ მიმართული აგრესია. ომი არ ხო, ომი არ იყო. რუსეთის ხრიდან ომი არ იყო დაწყებული. ეს არ ნიშნავდა იმას, რომ პუტინი იყო კარგი. სააკაშვილი ხომ არ არის თანმიმდევრული. 2006 წელს ბელორუსში არჩევნების დროს ლუკაშენკოს რეჟიმის წინააღმდეგ მთავარი მებრძოლი იყო გივი თარგამაძე საქართველოს ხელისუფლება. გვახსოვს. შარშან ჩატარებულ არჩევნებში სააკაშვილი იყო პირველი, ვინც მიულოცა, ერთ-ერთი პირველი, ვინც მიულოცა ლუკაშენკოს. Ანუ გალუკაშენკოებისკენ დაიძრა სააკაშვილი, იმიტომ რომ სააკაშვილს პუტინის, ლუკაშენკოს და ამ ტიპის მართველობა შეუძლია მხოლოდ აი ესეთ მართველობა შეიძლება დაინახოს მან თავისი თავი. შეთქულების თეორიის იმ ნაწილს, რომელიც მიხედვითაც სააკაშვილია თვითონ მე არანაირ შეთქულების თეორიას არ ვიზიარებ, აზოს ეს არ მიტყვამს. ამიტომ მე პასუხს ვაგებ ჩემ სიტყვებზე, არასოდეს გავსი რამ არ მიტყვამს. სააკაშვილი, ანუ სუსტი საქართველო, არა კონკურენტუნარიანი საქართველო, ეს რუსეთის ხელისუფლებას პრობლემას არ უქმნის. მეტიც, რუსეთის ხელისუფლებას და არა მხოლოდ რუსეთის ხელისუფლებას, მას პარტნიორებიც ყავს, სუსტი თუ იქნება საქართველო, ეს მათთვის უკეთესიც არის ალბათ. თუმცა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ვერანაირი გარეძალა ვერ განსაზღვრავს იმას, საქართველოს არსებობს რეალური კონკურენტუნარიანი პრორუსული პოლიტიკური ძალა, რომელსაც თუნდაც ბარიერის გადალახვა შეეძლოს. ამიტომ სააკაშვილი არ არის პრორუსი, ივანიშვილი არ არის პრორუსი, სააკაშვილი არის ფსევდო დასავლური რიტორიკის მქონე, სააკაშვილმა დაგვაშორა ნატოს და ევროკავშირს, ივანიშვილის კოალიცია მიგვაახლოებს ევროკავშირს და ნატოს. ამიტომ ჩვენ რეალური ფასეულობების მქონე კოალიცია ვართ, ჩვენ მეტი შანსი გვაქვს საქართველოში სიტყვის თავისუფლება, სასამართლოს დამოუკიდებლობა, ბიზნესის ტერორისაგან გათავისუფლება, რეალური პოლიტიკური პლურალიზმი. უზრუნველ ხო და მიუახლოვდეთ დასავლეთს, დასავლურ სტანდარტებს, სააკაშვილი პირიქით მოშორებულია. ანუ დავით, მინდა დავბრუნდეთ ჩვენს რეალობაში, წინასაარჩევნო გარემოში. თქვენ პრინციპში პრაიმ ტაიმის პრეს კონფერენციის შემდეგ არ უნდა ხართ ასე მაყურებელს, ვინაიდან თითქოს და რაღაცა მოხდა, იყო ესეთი გარემო, რომ დავით ბერძენიშვილმა თქვა რაღაც ისეთი, რაც არ უნდა ეთქვა, კოალიციაში არ იყო შეთანხმებული, ეს ასე იყო. მაშინ როდესაც თქვენ თქვით, რომ რესპუბლიკელები შიდა პრაიმერებში ჯობნიდით ბევრუბანში, ეს იყო ფაქტი, ოცნება იყო ვალდებული, რომ თქვენთვის ეს ეს ადგილები, ესე მოხდა ამის აღქმა და თქვენ მას შემდეგ აღარჩენ ხარ მოიცადებული. ეს იყო, არა, მე ვიყავი ამ ეთერში შავანა რამიშულთან და დიანასთან, ასე რომ ბევრ ეთერში შევარ. Უბრალოდ მე ძირითადად ერთხელ თინა მთქვა სწორედ ამ სტუდიაში, რო ტრასაზე ვცხოვრობ, მე ძალიან ხშირად ვარ გასული და ჩვენს მაჟორიტარ კანდიდატებს ვეხმარები და ამასთანავე როცა ვარ თბილისში, ჭირათ ვარ ხოლმე ეთერში, თქვენს ეთერში ვარ. ეს იყო შეცდომა მაშინ თქვენი მხრიდან? Არა, თქვა უნდა და არავის ეს არ შეუფასებია შეცდომად. Ეს იყო ფაქტის კონსტატაცია. Როგორც რესპუბლიკელებმა, ისე ოცნების წარმომადგენლებმა,
Mașin, im culevișe de gheață, bagalite, soza subar, mai e ca veselie. Voi gheți culevișe de gheață, tolkebi. Vizina Ivanișvilis, Camokideba, Rom, Raime, scandal, copil, armă, uher, da, s-a heli suplebo medias, mantua romara, periseti armă, dar, o misi pasuhi, datum, sota ichkara. Republicului Partii, Republicului Partii sunt 8 lideri, majoritatea locului. Deci, ideea ori, Adamiani, eksikacii, ebzuis, eksive olki, mosagebie. Tinahi dașeli, sagarajuri, asagebi olki, unda moi gos, da moi geps, tam zime olkia, da tinahi dașeli, sadac pojlaze gvičir da, pojlaze upro učir da koalicija, ikcavi da pata za Karešvili, skaltu bošia, da, arari martevi olki da unda moi gos, da to usvașuri. S-a burtalo se, vaktak malo se, didu beși. Ușar se dar adem berzinșule, bu se bufrui svegit. Aha, koalicijas, aks visi kompromise, tko e verda mi satelet, koalicijas, vercet partijas, sadac otxi, sa erto nacionalulic, nobadubis lideri, ihos majorita lukši. Mitumetes, tavad bizina Ivanišvilis, partijis, pirveli, pirebis, piri umravlesova, arari an majorita lukši, es normalulia, Sia, da majoritatea uliolki, esertmanec, avseps, nu e clar. Haragaușii vin să-l tratăm unde, bune privie. Haragaușii, nu dar eba noi zem voi gips, ci atunci mă alcați să te voi gips. Cveni și natani, coaliția și icneba, epsi majoritatea uliolki, mogebuli, da, icneba, ishalki, vin su arci epsi, vin su vehmarebit, pe la majoritatea mistuislom, Și sam cine eu, pira, te sobi, da, omar scot, sa ca și filism, o calacta ca și filism. Tkveni regioni, tkveni regioni, Batumi. Să dați tkveni experti hart, am to să zresit, vine ide, nikda ițret, tkveni, tkveni politicul, bicar da ițret, ce zile, vom gremi gdicilat, mi gavit. Politicul să kveni regioni. Politicul să zresit. Adamien Romel Cerceulia, majoritar candidatat, mai ți-a dat mai ți ari hot cu un tuis bolu perio, ci simpatiuri, tkveni ni azrebi, agartan hute bodam asta, murman dumbazem, absolut lubaș, ratom argai toalesina, Republica Lebismos Zreba, Bidzina Ivanișiulma, da coaliția, mi-am rom, Murman Dumbadze, stand up, și rebi targava cu ira rom, rai mi-ar da idu socialul cu cel și de mai înțe, da mai înțe, pe ori agresia, mi se amartit, romul zice, izle bat cu atrom, ar stu sa puzlo, ce ce le-o vei mai înțe. Ce atar de sociologii, ori culeve, am gaza pulze. Am culeve, bis mi heduit, ori gamă cu etili lideri gamă cita, batuși, cveni, țris, ezgo, Murman Dumbadze, da gheama salchini, Murman Dumbadze, Im culevepsi usrebda Gheama Salkins, esori bevrat usrebda pe la Danarčens, amitom irebul ikna aset gadac batileba. Murman Dumbadze ikneba majoritarobis candidati Batumši da nas ikneba, seriozul ibzola, Gheama Salkini, garantirebul deputatia, u kojem to bizina Ivanišvilma, ka muatskada isom, is ikneba, ča isom vangli sa pusiaši. Tkveni ziarept mis sulepsa, i cina sa arčevno, trasac Murman Dumbadze, cina sa arčevno, še hodrobisas Ahmijaneps, estan hodrašia, ise u koalicii s pozicija. Ara, koalicija še še uzlebelia, kojela majoritari kandidati s ritorika da forma. Mokcant. Ipos zogiram, omcons, zogiram eze, verimeba, tumca... Numeristria lep socialul se lepši, nu aha da montaje boli caris, ese caris, ađaris televizii smer, nu ca cva ce atvala ru, ase e humra. Anu, roce ambobstrom, ce mi hutidan, de ce mi schma cara movida, ezi mas gher nișa zo, de da mi smah ma armisa, ezi mas nișa zo, im hutši, cveni hmebi, im konkretu ucem tkuaši, Murman Dumbadze hmebi, iho gada krili, da ča krili iho, nacional mozrobi hmebi, tu manam de aurzinebi hmebi. Ați ხება თემას ძველი სახეები, უკან დაბრუნება, საბჭოთა წყობაში დაბრუნება, კორუფციაში დაბრუნება, არის აქ თემები, მაგალითად, ტრიალებს რეკლამა, დაკვეთა, რომელიც მოვიდა მაესტროზე, ჩვენ ესეთერში ტრიალებს, თამას თამაზაშვილის თემა, რომელიც არის ქართუს ფონდის ხელმძღვანელის ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრი, ანუ ოჯახის ახლობელი, თუ არა ოჯახის წევრი, ფონდის ხელმძღვანელი არის მრავალწლიანი ინდობით აღჭურვილი პირი, ბიძინა ივანიშვილის, არის და რომელზეც ამბობს Ivanišvili gasagebat, rom isikneba ert-erti maghalchinosani savaraudo zalvan strukturebshi, misi tsarsuli aris bevri tipis kitqvis nishnis kvesh. Rogori kitqvis nishnis kvesh. Kriminaluri tsarsuli. Vin tva. Klipi ambobs amas. Klipi rasekhnoba.
Sakme იყო აღზრული 10 წლის წინ, 8 წლის წინ, 6 წლის წინ, 5 წლის წინ თუ თუნდა ჩარშა. Სასამართლო იყო გამართული ბანკისთან დაკავშირებით, თამაზაშვილის რაიმე კანონდარღვევასთან დაკავშირებით თუ არა. Ხო არ ყოფილა არც ერთი და არც მეორე. Ამიტომ ეს არის მორიგი პროპაგანდა. Თამაზაშვილი და ღარიბაშვილი გახდა ცუდი მას მერე, რაც ივანიშვილმა დააპირა პოლიტიკური საქმიანობა. Ეს სრულად ნათელი, ეს აფრო რაც შეეხება ძველ სახეებს. Მოქალაქეთა კავშირის გენერალური მდივანი მიხეილ მაჭავარიანი დღეს არის იგივე მოქალაქეთა კავშირის სიაღიდან გამოსული ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი. Მოქალაქეთა კავშირის ფრაქციის თავმჯდომარე მიხეილ სააკაშვილი დღეს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეა. ხათუნა გოგორიშვილი მოქალაქეთა კავშირი ნაციონალური გავაგზელო. Ყველაზე ჩვენ 2003 წელს მოვახერხეთ შევარდნაძე აბაშიძის ხელისუფლების ერთი ნახევრის გაშვება. Ძალიან გაგვეწელა მისი მეორე ნახევრის გაშვება. Შევარდნაძეს გავაყოლეთ ლევან მამალაძე და კამპანია დასვან აბაშიძე და ნუ ახლა დაგვრჩა გაგვეწელა ძალიან. Დაგვრჩა მეორე ნაწილი სააკაშვილი, მაჭავარიანი, გოგორიშვილი და პრაქტიკულად მთელი ნაციონალური მოძრაობა ესა ხო შევარდნაძის მიერ პოლიტიკაში შემოყვანილი მისი მაღალ ჩინოსნების ბარამიძე. Ხო სულ მოქალაქეთა კავშირია შერეული აღორძინებასთან. Ეხლა იმათაც გავისტუმრებთ, იმიტომ რომ სახელისუფლებო პარტია ვერ გახდა კონკურენტუნარიანი პარტია. Არჩევნებში გამარჯვებული პარტია კი არ არის ნაციონალური მოძრაობა, ისე როგორც არ იყო მოქალაქეთა კავშირი, ისე როგორც არ იყო აღორძინება. Ეს იყო სახელმწიფო ბიუროკრატიები. Ჩვენ გვჭირდება რომ პლურალიზმისთვის მისაღწევად დღეს არის ერთპარტიული სისტემა. Ივანიშვილმა ეს პაატა ზაქარიაშვილის დაკვირვება სწორი. Ივანიშვილმა გააჩინა დუალიზმის შანსი. Იქეთ ნაციონალური მოძრაობა, აქეთ მრავალპარტიული კოალიცია, ჩვენი გამარჯვების მერე იქნება პლურალიზმი პოლიტიკური კამპანია. Ანუ დავით იაბარამიძე ახსენეთ თქვენ აქვს შანსი მას ბათუმის მოგების თქვენი ხედვით, როგორც ექსპერტი ბათუმის და აჭარის საკითხებში. Gia Baramidze, იმიტომ Dumbadze Baramidze, ესეთი ალტერნატივა აქვს ბათუმში. Imitom Chaikonis Batumshi kandidatat, rom es khom ertgvari aghiareba, rom adgilze, amkhela khalakshi, zalyan didi politikuri traditsiebis mkone khalakshi, Batumshi, natsional mozraobas ar aghmuachnda konkurentunariani kandidati. Amito variagi Gia Baramidze mivlenili aris Batumshi. Me varaudop rom Batumshi კოალიცია ქართული ოცნება მნიშვნელოვანი უპირატესობით დაამარცხებს ნაციონალურ მოძრაობას. Ყველა არჩევნების დროს ასეთი იყო. Როდესაც თბილისში 42% აიღო, როცა დავამთავრე, როცა 42% აიღო თბილისში ლევან გაჩეჩილაძემ, მეორე ქალაქი, სადაც ყველაზე მაღალი პროცენტი აიღო, იყო ბათუმი. Ყველაზე დაბალი პროცენტი აი ამ ქალაქებში თბილისის შემდეგ აიღო მიხეილ სააკაშვილმა სწორედ ბათუმში. Ამიტომ ბათუმის ამომრჩეველი არის ძალიან ინფორმირებული და კვალიფიციური. Ამჩვენ ბათუმში წვიმსა ნაწვიმარია. ბათუმში ასე ადვილად ვერ დაავიწყებ ხალხს იმას, რომ გია ბარამიძე სულ იყო მოქალაქეთა კავშირი, მოქალაქეთა კავშირი და შევარდაც. ბატონ დავით, ერთი ვიდეო მინდა ვნახოთ, ვინაიდან ახალი ტენდენცია, რომელიც საქართველოს ბოლო დროინდელ ისტორიაში არ არის სიახლე, მაგრამ პირველად გაჩნდა ვიდეოს ფორმატში რიტორიკაში, უკვე თქვენი კოალიციის მხარდამჭერების. Მოდით ნახოთ ვიდეოს, შემდეგ განვაგრძელებთ საუბარი. Არსებობენ ადამიანები, რომლებიც თავის ქველმოქმედებით, პატიოსანი შრომით, ხალხის სიყვარულით ძეგლებს იდგამენ ჩვენს გულებში. Ჩვენ სწორედ ასეთი ადამიანი ღმერთმა გამოგვიგზავნა, ჩვენს მესიად, ხსნელად, ბატონი ბიძინა ივანიშვილი და გაუმარჯოს მას. Ჩვენ უნდა მივეჩიოთ ადგილობრივი თვითმმართველობის დანერგვით, ნორმალური დემოკრატიული სახელმწიფო ინსტიტუტების შენელობით, ჩვენ უნდა მივეჩიოთ და ვისალოთ ჩვენი ქვეყნის მართვა. Ჩვენ არ უნდა ვიყოთ ლოდინში მესიის და მისიონერების. Ჩვენ ხალხმა უნდა მართოთ ჩვენი სამშობლო და უნდა გავაცნობიეროთ, რომ არა ერთი კაცი, არა ერთი პიროვნება და ჩვენ არ უნდა ვიყოთ მოლოდინში ამის. Სასიამოვნო იყო რომ პასუხი მიყვა მასთან, აი ამ ტიპის გამოსვლას, მაგრამ არის თუ არა ეს ძალიან საფრთხიანი ტენდენცია ივანიშვილი მესია. ივანიშვილი სასახელოდ უნდა ითქვას, კოალიციის სასახელოდ საერთოდ, რომ პრაქტიკულად მინიმიზებულია ყველა დიდ მიტინგზე, როდესაც
Sadgat, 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 amuzahili, ikneva, bizina, bizina, Ivanishvili, amuzahili, sakartvelo, sakartvelo, argvinda es, amitom, chvens mitingebze, brava latasian mitingebze, araris skandireba, brava latasiani, amitom, bizina Ivanishvili, mesia araris. Ami saptri argachneva, tkoi rogor khedavta, am perspektiva. Tavat bizina Ivanishvili, koalicija, chveni partia, chveni partnerebi, am tvalsazvisi zalyan mshvidat varts. Matshoris bizina Ivanishvili, mashinatski, rodesats a criticat Saakashvili, da, zilita, da, Tisla Parakops, ima spălazem zime termini, da, sa-ți vizi na Ivan Šuhmar, sa-ți vizi na Ivan Šuhmar, e na mobilicația, na morce ulat. Pataragacia, odresma, ho, ai spălazem zime, saris pataragacia. Saakashvili, ara normativ lexicit metrelips. Mumiebi, bogalateebi, trebi, pe narveța hitmat, bogalateebi, zdam trebs. Saakashvili ucirs, zalian ucirs, amitom aris, amitom aris, sasacilo, imdenat sahel dahelot gakete buli kuleva Grimbergis. Oriocit cu idgetul. Camuțele spita. Ormoz de 6% guac. Național mozra obaso, ozda otchia obso, cartul otchne bazda, huti cristian democrateps. Magra mere, ozda 6% iar pasuhobs. Mere, or huti anam de, ormozat hutvetam de roșie obso, schrada umates, taimbates titon. Ori să mi-e rocopil cu ertic scratchul, da, guimate, da, im cristian, democrații, mozda cu tip procenta, ar certi ar da umate, sanu, es, suliat gasagebi, patara baușu bihdeva, es, agamuțeri liquitare, isrom, mative cu levit, mative gahalbe buli cu levitatski, nahevarze, nahelebis, dacera, ari, izulebiti, nabiđi, nișna se sulu proikeleps, național mozroba. Mati gafalbe buli, gamokvetne buli, kuleve bișe de gebitatski, de sulu proimateps, realuri alternativa, da mamă, ale căi sunt cartul de asta. Republicul partie s-a acces să-i trecmeina. Ocem tot și am metat abzit au dagere buli, bihartrom, mesianistul, rața, ahal, politicul, simbolic asta, uahlo este lepsi să abzoli argekne, bă, timp, tot cu zalien hșirat, halt, hartrom, revoluționer, ta, sie și protestant, ta, sie și șemdeg hșirat, hedo, ce în Republicul partie, sclau gamot salte, bă, busa, am umbrat le sobidan. Tot când picro, tot mahlom, zgau si are mucre, bă, cu epanes. Eu picro, tot zalien magali albatova, zalien magali albatova, rom piruela tot zda. Tot cum este izgânul lubașii Republicii Partia, mi-s partnerii ăștia nertat, ai greu să pasuhi izgânul lubaș cu mi-s martvaz. Și un amistui suntem zadebit, și un i-ți armăm adgen luba parlament și amistui suntem zadeba, dar zalien soliduri ți armăm adgen lubit, șeva Republicii Partia parlament și mi-am goni Republicii Prakția, și un coaliția și icneba orientiri, și un sma partnerul reptanertat, emitor Husbașul, Berzenșul, Hidașel, da, Beurisfah, Malace, Zakareișul, da, se șemdec, și un sma partnerul reptanertat, vara u doctorom, am jamat, șefzlept, și unii idei bine. Am zadebit, că e suplobistus. Și un serios, vă am zadebit, că e suplobistus. Să vă rog, ești hovadon, David, homarci, ce am trăit, raundat cu as, odzdat, augustos, zaliam, nici nu lovani, bici ne-i veni și lua, manes da, nu, să capte informații. Vici da, verget, cât. E suliat ca să gebia, araperi scandaluri, este că zaliam soliduri, zaliam soliduri, nici nu lovani, Ganat Schade, Bizina Ivanishvili Spridan. Personal rot Misim Hridan, tu coaliții Spridan. Coaliții Spridan, bun ebriu, rot Misim Hridan, Ikneva, Esgașgare, Bulogoț, coaliții lideris Ganat Schade, Ikneva, dar în acest se clavea pe Svergetvit, ubralot, m-am de ramde nimet Riada, Ragața Marcielu Baruaricos, Araperi Raimes, a scandalul Ikari Kneva. Ikneva, da, nu se dă molodini gaci, da, mi-am zis. Da, e seriozul. Deci Ikneva, Șemtevi, Gamarđuebaze, orientire buli, poziții, Gabo. Padlova David Berzenșu.